საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საჭიროებებისათვის ქართველი ხალხის მიერ გადახდილ თანხას მივესალმები, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ის ეკლესია, რომელსაც განსაკუთრებული როლი საქართველოს ისტორიაში. ქართველი ხალხის გადარჩენაში ეს აღიარებულია საქართველოს კონსტიტუციით და აღიარებულია ქვეყნის ძირითადი კანონის შემდეგ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი აქტით კონსტიტუციური შეთანხმებით. ანუ დედა ეკლესიის ისტორიული როლი ქართული სახელმწიფოს და ქართველი იერის გადარჩენის საქმეში ეჭქვეშ არ დგას. Და მეორე, აქ გავითვალისწინოთ ერთი რამე, რომ ამ თანხების 4 მეხუთედი მიემართება საპატრიარქო სისტემაში არსებული სკოლების დაფინანსებას, საეკლესიო სკოლების დაფინანსებას. Მე გაძლევთ გარანტიას, რომ ამ თანხების არც ერთი თეთრი არ იხარჯება მოძღვრების და მღვდელმთავრების საჭიროებებზე. Თანხების 4 მეხუთედი იხარჯება მხოლოდ სკოლების დაფინანსებას. Დანარჩენი 1 მეხუთედი იხარჯება იმ პროექტებისათვის, რა პროექტები აუცილებელია სხვადასხვა ისტორიული და რელიგიური ძეგლის გადარჩენის მოულოდნელად. გაიზარდა. ეს უნდა გეთქვათ უმრავლესობის წარმომადგენლებს და ახალ მთავრობას მათი გაწყვეტილება. თქვენ მოგწონთ ეთანხმებით, არ ეთანხმებით? გაიზარდა, ეხლა როგორ შეიძლება არ მოგეწონოს ეხლა, როცა საპატრიარქო სისტემა დაფინანსება. ბიუჯეტის ნებისმიერ და დადებითად შესაძლებელი. Მე ვერ გეტყვით, ამ ნაწილში არ მინახავს ბიუჯეტის პროექტი, თუმცა ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ კარგი იქნება მეტი გამჭვირვალეობა ამ ნაწილში მათ შორის საბიუჯეტო დაფინანსებასთან მიმართებაში. ეს საკითხი იდგა წინა წლების განმავლობაში და კარგია თუ უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევენ არასამთავრობო სექტორის აღმასრულებელი ხელისუფლების საკანონმდებლო ორგანოს ამ ნაწილში. ხო, დადებითად, ასე ძალიან დადებითად. Თუ მოიმატებს და რაც მეც მოიმატებს საპატრიარქოს ბიუჯეტი, მით უფრო დადებითად შევაფასებ. Am ambaus, imitom rom, ჩვენი საპატრიარქო არის, ჩვენი სულიერების ერთ-ერთი ფორპოსტი და ამის გამო რაც უფრო კარგად იქნება, რაც უფრო ძლიერად იქნება, მითქვენეს. Მე როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანი მოხარული ვიქნები, თუ საპატრიარქოს ბიუჯეტი გაიზრდება, მიმაჩნია, რომ პატრიარქი რაზედაც ფულს დახარჯავს ყველაფერი ერის ინტერესების შესაბამისად წავა და რა თქმა უნდა ცალსახად დაუჭერ მხარს, რომ საპატრიარქოს ბიუჯეტი გაიზარდოს, თუ კი ასეთი არის. ვინაიდან კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენი საქართველოს კონსტიტუციის მოქმედი მუხლის თანახმად კონსტიტუციური სტატუსი აქვს საქართველოს ეკლესიას.